нула არსება ყველა სამყაროში იყოს ფერმერი და თავისუფალი და ყველა არსება ყველა სამყაროში იყოს ფერმერი და თავისუფალი და ყველა არსება ყველა სამყაროში იყოს ფერმერი და თავისუფალი. Намастяй, მეგობრებო. Морги лайვი, ჩემებური იოგის ა სერიებიდან, ხო? ესე იგი, რა გვექნება დღეს? წინაზე ჩვენ გქონდა სამი ძირითადი საბაზისო სერია, ჯდომარე ვარჯიშებისა და წოლიარე ვარჯიშების. ის, რაც წინაზე გქონდა, ხო, გაზაფხურის იოგის პირველი ვიდეო კაკვთილი ასე მოიხსენიებ. შეგვიძლია ეგ როგორც უკეთ თქვა თუ თქვი, გამოიყენოთ როგორც დილის ვარჯიშები, დილის პრაქტიკა, ხო? აა შვენიერი ვარჯიშებია იქ იმისთვის, რომ დილისთვის ესე მსუბუქად, ლაღად, რაღაც კონტროლირებულ სიტუაციაში გამოაფხიზლოს ხეული. კონტროლირებულ სიტუაციაში რას გულისხმობ? აი, დილით რაღაცნაირად, როგორც გამოფხიზლებული არ ხარ, ხო შეიძლება ფეხზე მდგომარე და აქტიური, დინამიური ვარჯიშები მაინც და მაინც არ გესია მომას. მაგრამ ის, რაც თქვენ წინაზე შემოგთავაზეთ ეს ვარჯიშები, ა დილიტაც იქნება ძალიან მარტივი და სასიამოვნო. სასიამოვნო იმდენად რამდენადაც შენ აი ამისკენ გექნება მისწRAFება. თორე, გინდა იჭეკი, გინდა იწეკი და როგორი მარტივიც არ უნდა იყოს ის ვარჯიში, შენ თუ ა ტანჯავს ხეულს და ძალადობს ხეულზე, ხო? არანაირად სასიამოვნო არ გამოვა ეს პროცესი. არა აქვს მნიშვნელობა რა. გინდი იყოს ეს ვარჯიში ან ნებისმიერი სხვა რამე. да, როგორც ვისაუბრეთ წინაზე, საკმაოდ ბევრი საუბარ გამივიდა, მაგრამ, ну, აუცილებელი იყო რა ეს ყველაფერი, რომ სწორი განწყობა შეგექმნათ ვარჯიშისას. რა უნდა გვახსოვდეს ზოგადად, როცა რაღაცას ვმოქმედებთ, რაც რაღაცას ვაკეთებთ, ხო? და გვესმოდეს ესეთი რაღაც როცა სანამ ჩვენ რაღაც კმედებაზე გადავალთ, უბრალოდ როცა რაღაცა შედეგის მიღება გვინდა, ზოგადად უნდა გვახსოვდეს აა რა შედეგის მიღწევა გინდა, ხო? მე თქვენ გითხარით, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი, ადეკვატური შედეგი, რაც შეიძლება რომ კონდეს იოგასთან დაკავშირებით, ეს არის ჯანმრთელობა. პირველ რიგში ჩვენ ვიზრუნებთ აი ამ სესიების დროს ჯანმრთელობაზე, ხო? პირველ რიგში ფიზიკური ჯანმრთელობა. მე რა თქვენ გითხარით ისიც რომ აა ნიშანი, რომელიც აა მიმანიშნებელია იმისა სიმპტომი რომ შენ ამ გზაზე არ მიდიხარ. ეს არის ტანჯვა. თუ შენ იტანჯები, ესე იგი მოგდის ზედმეტი და აა სავარაუდოთ თუ კიდე უარესი მოგივა, უარესად მოინდომებ აა რაღაც ტრამვასაც მიიღებ, ხო? ხო და ჩვენი მიზანი თუ არის სიამავლების მიღება პროცესით და აა რაღაც ჯანმრთელობა გვიണ്ടാ შეદેგად შესაბამისად, აქედან გამომდინარეც უნდა ვიმოქმედოთ, ხო? ზოგადად, რასაც არ უნდა ვაკეთებდეთ ცხოვრებაში, ამ ხმერდების უკან დგას რაღაცა განзраხვა და ამ განзраხვის უკან დგას განწყობა და ამ განწყობის უკან დგას აა სურვილი. და აი ეს სურვილი არის ძამდელობა, ხო? განწყობაც უნდა იყოს შესაბამისი, განзраხვაც უნდა იყოს შესაბამისი. დაქმედაც უნდა იყოს შესაბამისი.ქმედა რო იყოს შესაბამისი, თქვენ გითხარით ის პრინციპები, რომლითაც ხემძვანელობთ თელემ სესიების مانძილზე, ხო? გვახსოვს, რომ რასაც ეკრანებზე ხედავთ, ეს არის ნიმუში, რომ შენ უნდა გააკეთო რაღაცამ ზგავსი და შენებურად. შენებურად უნდა, როცა დაიწყებ რაღაცის შენებურად გაკეთებას ა მოგიწევს ექსპერიმენტების ჩატარება, ხო? რაღაცას ცდი, ისე რაღაცას ცდი, ესე რაღაცას ნახავ, რო აქვს აზრი, რაღაცას არ აქვს აზრი, რაღაც არის ზედმეტი, სადღაც არის ნაკლები და ნენ ლამ ექსპერიმენტებით ხო მიაგნებ შენებულ ვერსიას. თან ამ ექსპერიმენტებისას რო არაფერი დაიზი, ანუ ხო აი ნებისმიერი ექსპერიმენტი, ხუნდა ლაბორატორიაში რომელიც ຕარდება აა უცლება ຕარდება რაღაცა უსაფრთხოების, ზომების და რაღაცა წესების танчит. А ეს უსაფრთხოების ზომები და წესები კიდე არის ესე სამ პრინციპად. ુંდა ვარჯიშის დროს გზნობთ თავს მყ arada კონტროლებდეს სიტუაციას და შეგრძნებები იყოს ზომიერი. ნორმალური, კომფორტული. კომფორტული შეგრძნებებ ზე და ზომიერებაზე მე თქვენ გითხარით, რომ ზომიერება ეს არის ძალიან პიროбити რაღაც, ისევე როგორც კომფორტი, ხო ძალიან პიროбитиა, რა ვიღაცისთვის ეს კომფორტი არის უფრო tкивилთან ახლოს, მაგრამ танჯვასთან არა. ვიღაცისთვის ეს არის უბრალოდ სიამონებასთან ახლოს და თქვენ თვითონ გადაწყვეტთ როცა გინდათ რო ცოტა მეტი ткиვილი იყოს, იყოს. როცა გინდათ რომ იყოს მეტი სიამონება, იყოს. მაგრამ აუცილებლად ეს უნდა იყოს თქვენი გადაწყვეტილება. და არც ერთი ვარჯიში, არც ერთი პოზა არ უნდა იყოს სასჯელივით, რო აი ახლა ამ პოზაში მე რასაც ვgzნობ და ვიტმენდე, ეს უნდა მოვიტმინო და мне, а, так вот, да ми пастება с адгатс, родесгатс да с квачхোরেбаში. Ара, ак да амцамс, ай ам халичазе, родесაც ვარჯიშობ ам халичазе, რა თქო халичазе, როცა ვარჯიშობ. ай моментში ეცადე, რომ იყოს ედნიერი, კმაყოფილი და ისე ამونو ამყოლებით. Рато онда ისე ამونو. Так ла ам ყოლაფერს კიყვებით рато, რომ არ გაგიჭდეთ. აა იმის განცდა რომ რაღაცას არასწორად აკეთებთ. ერთადერთი არასწორი აა რა შეიძლება რომ მოგივიდეთ და გააკეთოთ ეს არის ტრამვა. დანარჩენზე გითხარით რომ რაღაცას გავს შეიძლება გააკეთო, და გითხარი რომ ექსპერიმენტები აუცილებლად უნდა ჩაატარო, ხო? ამიტომ აა არ გეუნები რომ ზუსტად ესე და ზუსტად ისე. ხო და არ უნდა გაგიჩნდეს წესით, ანუ თუნდაც აი ამ ქედან გამომდინარ წესთან არ უნდა გაგიჩნდეს იმის განცდა რომ რაღაცას ara სწორედ აკეთებ დამით რამე დაშავდება. არა, შეიძლება მე ზუსტად ჩემნაირად გააკეთო და აი მაგით დაშავდეს. იმიტომ რომ შენთვის იყოს შეუფერებელი ის სიმეტრია, რასაც ეკრანზე ხედავ. ამიტომ და ეგ იქნება შეცდომა. ვიზუალურად სწორია, მაგრამ შეგრძნებების დონეზე არასწორია, ტოქსიკურია, მამნებლურია. აი ამ ხალിച്ചს ჩვენ მოвихსენიებთ როგორც მოულაპარაკებების მაგidas ჩვენსა და შენს შეულ შორის. ხოე რაღაცას ხო ხედავ ეკრანზე, რაღაცა გესმის. შენე უვნების შეულს, რომ მოდი ესე ვკნათ. შეული გეუბნება თავის مخრივ შეგზნებების დონეზე, რომ ამ ეტაპზე ჯობია ასე. გირჩევניה ასე. და აუცილებად ბოლო ინსტანცია, რომელმაც გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, ეს არის შენი შეულ და შენი შეგზნებები. араჩემი სიტყვა და ინსტრუქცია. арашенის Сурвили და Молоदिनी. Арамедис, разας геоნება схეული. ხო? Erdguari გაფუჭებული ტელეფონი ვით არის. ამიტომ აა სწორად რომ მოხდეს ამის схეულამდე მიტანა, ხო? მნიშვნელოვანია, რომ უბრალოდ ინფორმაციაზე კი არის ყო დამოკიდებული, და როგორ აღიქვა მან ინფორმაცია, სიმიტომ ეს ინფორმაცია თან მე უნდა გადმოგცე. არ ვარ მაინც ამაში წერმე ყოლი შეიძლება რაღაცა ვერ გადმოგცე ზუსტად იმ ფრაზებით როგორც საჭიროა. ამიტომ შენ ეს ამას რაღაცნაირად გაიგებ და მე შეეცდები რომ შენს ხელსაც გააგებინო. და აი ეს პრინციპები უნდა გახსოვდეს, რომ აა სტორი განწყობა და სტორი ასე ვთქვათ, თადარიგი და ურთიერთობა ხონდეს შენს ხელთან, ხო? ეს არის, ара, ძალადობრივი აქტი, არამედ ეს არის რაღაცნაირად ჰარმონიაში მეგობრულ ურთიერთობებში შესვლა შენს სხეулთან, ხო? არ ძალადობ შენს სხეულზე. არ აშინებ შენს სხეულზე. აი, უნდა იgzნო ფიზიკურად, რომ შენი სხეული გენდობა და მოყვება რაღაც ვარჯიშებისად, რაღაც ვარჯიშებზე. ეხლა შეიძლება ისე გამომივიდა თითქოს რაღაცა პიროვნების გავრებისკენ მოგიწოდებ და ვარტყავნა და მიოქს, მაგრამ რაღაცა მსგავსი მართლა თავდაცვითი მექანიზმი აქვს ჩვენს ხეულს რომ თუ შენი ხეული მიხვდება ქვეწნობერი დავარქოთ ამას ხო თუ შენი ქვეწნობერი მიხვდა რომ ცნობერი ცოტა უბერავს და ძალიან მეძალადება ხო ის შეიმუშავებს რაღაც თავდაცვით მექანიზმებს აი მაგალითად აა თუ შენი ხეულისთვის შენი ქვეწნობერიისთვის იოგა ასოცირდება ტანჯვასთან და სტრესთან ყოველთვის, შესაძაც იქნება ცუდათ, იქნება ცუდამინდი, რაღაცა გამოუძინებელი ხარ, რაღაცა საქმეები გაქვს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ ცოტა ვერ ხარ ხასიათზე და განწყობაზე, ხო? შენი ქოსნობერი გეტყვის, რომ იოგა არის დამატებითი стреსი, იმიტომ რომ აქამდე რამდენჯერაც გავიკეთ ვაკეთ შევასრულე იოგა, შენ მე შენ მიიღე стреსი და შენ იტკინე რაღაცა და შენ იტანჯებოდი, ამიტომ არ გინდა რა იოგა, რა ეს ზედმეტი стреსი, ეს ზედმეტი ტანჯვა და არ გააკეთო. და ქვეცნობიერშიnabla gvertza hall, iminto da gajerabs ageri momentshi, ro sheni sheni yoga akchirdeba da es aris raga tsa tanjua da a mavnebloba, ra. Amiton eseti a ქვეცნობიერთანაც ვაწარმოებთ, მოლაპარაკებებს. ქვეცნობიერს ვეუბნებით, რომ მე ამას ვაკეთებ სიამაოვნებისთვის, მე ამას ვაკეთებ თვითშემეცნებისთვის. ჩვენთვის აი ეს ხალიჩა არის რაღაცა საუბრის და ინფორმაციის გაცვლის საშუალება. ჩვენი კონტაქტი უნდა შედგეს აქ, რაღაცა კომპრომისებს უნდა მივაღწიოთ, რა. კი ბატონო, ზურა რაღაცებს მეუნება, კი ბატონო, მე რაღაცები მინდა და სურვილები მაქვს და რაღაცა სპორტული ინტერესები მაქვს ჩემი. მაგრამ მე შენ შესაძლებლობებს და შენ სურვილებს და მოთხოვნებს და რეკომენდაციებს აუცილებლად გავითვალისწინებ. როცა схეული გენდობა ის ფიზიკურადაც მოყვება სხვა შეთხოა შეიძლება მენტალურად ხო გითხარენ რომ დაგაჯეროს რომ არგინ და ზენმეტის სტრესი იოგა არის ზენმეტის სტრესი და არგინდა და ფიზიკურად ამას როგორ გიკეთებს იცი შეიძლება შენ ეს დაიკიდო იმიტომ რომ დისციპლინირებული ტიპი იყო და ძალიან მოტივირებული იყო და ძალიან მოკლედ გადაλαხო ეს ქვეცნობიერი შთაგონება გადაλαხო და მაინც ივარჯიშო რა დასხეულ ამ დროს გიშვება რას მეორე თავდაცვითი ბარიერიც აქვს აი სიკმაზე შენ რო შეგიძლია რო რაღაცა პოზაში პირობი თათმას განახებ ჩახვიდე აქამდე ხო თავისუფლად ის არ ჩაგიშვებს აქამდე ისე გაზრდის შენს გრძნობელობას რომ აი აქ რო ჩახვა უკვე ფეხი ისე ткиვა რო აღარ გიშვებს აქამდე იმიტომ რომ გონია რომ ეს გიჟია და მე თუ მიウშვი ხო დაიწყيطავს მწესებს დაიწყيطავს კაპილარებს ისკზარბოთ რაღაცა ტრამვას მოიწევს რა ამიტომ აგერვე ვატკენ და გავაჩერებ აქ ანუ სხეული არ გიშვებს არ მოყვება იმიტომ რომ არ გენდობა იმიტომ რომ გონია რომ აი ხარ ფანატიკोसी რა და ფანატიზმი არაფერში არ არასდროს არავისთვის ფანატიზმს არ მოუტანია არაფერი სიკეთე ამიტომ იოგაშიც სუ ჩემგან აი ეს პოზი, ზომიერება, ადეკვატურობა და უნდა გახსოვდეს, რომ ამით რაღაცა მადლს კი არ შედიხარ, რაღაც რიტუალს კი არ ატარებ და რაღაცა მაგიურ სიმეტრიებს კი არ იღებ, ჯავრთელობაზე ვზრუნავ. ამიტომ უნდა უსმინო სხეულს. ფაქტობრივად, ყველა პოზა, რომელსაც ენახ ნახავ, არის წარმოუდგენელად ძალყი აღებული თემა. სხეулთან სასაუბროთ. აი მაგალთაც ხეულს ეუბნები, რას ფიქრობ აგე რამ პოზაზე? რას ფიქრობ აი ამ შეგრძნებაზე? აბა კიდე როგორ რაზე რა შეგრძნება განვიხილოთ ამ პოზაზე? ანუ ტიტული პოზა აღიქვი რაღაცა სრულიად აღებული თემა შენს ხეულთან დაკავშირებული, შენს ხეულთან მიმართება. შენს ხეულს ესაუბრები რაღაც პოზაზე, პოზით პოზის მეშვეობით შეგრძნებების სენაზე, ხო? შეგრძნებებით გასაუბრება შენის ხეული. და უნდა უსმინო რა. და ეს არ უნდა გაგხდეს, ნებისმიერი საუბარი, ეს ეს არის ინფორმაციის გაცვლა, ჯანსაღი საუბარი, ეს არის შენი სურვილების თავს მოხება, შენ შეულზე ან მსმენელზე ან რაღაცაში დარწმუნება. ეს არის მართლა დიალოგია რა, იმიტომ რომ უნდა ნახო ჯერ რა შეიძლება, რა შეიძლება დღეს აი ამ მომენტში. რომ გაიგო როგორ იმუშაო შენ შეულზე. ა მომავალში. ამიტომ აა ესეთი განწყობები რო გქონდეთ რა. მოდი ჩვენ ახლა გავაკეთოთ კიდევ ერთი მჯდომარე სერია. ეს მჯდომარე სერიაც ახლა რასაც გავაკეთებთ, რაღაცები გამეორდება, ხო? აა მაგალითად ერთ ორ ვარჯიშს დავამატებ აა საბაზისო მჯდომარებს, ერთ ორ ვარჯიშს დავამატებ პრესისთვის, მაგალითად წოლიარე საბაზისო ვარჯიშებს. და ახალ მჯდომარეს სერიას გააკეთებინოთ, ხო? იქ სადაც იმ დღეს ორშაბათს ვისხედით თურკულად შეკეცილი ფეხებით და რაღაცა ვარჯიშებს ვაკეთებდით, ხო? ახლა გავაკეთებთ მჯდომარეს, რوندაც სხვანაირ ვარჯიშებს. თან აგიხსნით, რისთვის არის ეს ვარჯიშები, რამღamia და ასე შემდეგ. და კიდე რაღაც რაღაც დეტალებსაც ჩავამატებ უშუალოდ ვარჯიშის დროს. აა რა უნდა მექვა კიდე? ერთადერთი მიზეზი რატომაც გავყავყვი გიხარით წინაზე აა სუნთქვითი ვარჯიშები, მედიტაცია და ფიზიკური ვარჯიშები ერთმანეთისგან, ხო? არის ის, რომ აი ეხლა რომ ფიზიკურ ვარჯიშებზე რაღაცებს გელაპარაკებოდი, თქო, ხო და 20 წუთი გაქრა სადღაც. და გუშინ მქონდა ლაივი მედიტაციის პრაქტიკებთან დაკავშირებით და პრაქტიკამდე ვერ მივედი, იმხელა შესავალი არის, საჭირო იმდენი რამის სწორნა და გააზრება, საჭირო მანამ სანამ პრაქტიკაზე გადახვალ. დაახლოებით 2 საათი და 20 წუთი ვიলাপარეკე, უბრალოდ შესავალი და თეორია. ხო და არიფიქროთ, რომ ფიზიკური ვარჯიშებით გახვალ ფონს. ისიც მნიშვნელოვანია ხალხო, იმიტომ რომ ჯანმრთელობა ეს არის კომპლექსური რაღაც. აა ჩვენ ვართ სენდვიჩივით. ფიზიკური სწავლა, energetiko გონება ერთმალე თანდაიყოს ჰარმონიაში, რომ შენ იყოს ჯანმრთელი და ადეკვატური. აა მარტო ფიზიკური ვარჯიშებით ვერ იქნები ჯანმრთელი. ვერ იქნები ვერ იქნები დაzonასწორებული, ვერ იქნები ერთისეთი მოწოდების სიმაღლეზე, რა. თუმინაც რომ ახლა თქვენი პოტენციალი სწრაფად გაიზარდოს ყველა ეტაპზე, ეს ყველაფერი არის საჭირო. იმით რომ თუ რომელიმე აი ამ ფიზიკური ენერგეტიკული გონებრივი თუ რომელიმე ასპექტი არი მოსუსტებული, ხვებს, სხვა საფადგება ძალა. და სხვა ხრი, შესაძაც რომელიმე არის მსყობრში დანარჩენებს ეს ყოლაფერი რა თქმა უნდა ეხმარება, რა. ასე რომ ცოტა-ცოტა ყოლაფერი ეს უფრო სასარგებლოა ჯამთელობისთვის, ვიდრე რაღაცა ერთში გადაეშვა თავით ფეხებამდე და მხოლოდ ისაკето. მხოლოდ მედიტაციები არაფერია, მხოლოდ სუნთქვის ვარჯიშები არაფერია, მხოლოდ ფიზიკური ვარჯიშები არაფერია. მაგრამ ცოტა-ცოტა სუნთქვითი ვარჯიშები, მედიტაციური ტექნიკები და ფიზიკური ვარჯიშები არის ტითეულმა ამ შრეზე უფრო მეტის მომცემი, ვიდრე ტითეული ამ შრესთვის სპეციფიური ვარჯიშების ძალიან ინტენსიურად და სისტემატურად შესრულების შემთხვევაში, ხო? ამიტომ იმ ამავეშიც კი, რომ აი მე არ მაინტერესებს მედიტაციები და energetikuli ვარჯიშები, სადაც გენიალური ვარ, ისედაც energetikuli ვარ და აი ფიზიკურს მივხედავ ამ хრიватს არ არის ეს ეფექტური გადაწყვეტილება, იმიტომ რომ კიდე უფრო დაბუსტვა გონების და энерგეტიკის ფიზიკაში უფრო მეტად მოგხდება უფრო მალე. ა ესრო მიცოდეთ. ამიტომ იმ მეორე ჯგუფში რო ლაივები იდება და ხვალ ამ თემას გავაგზელებთ, იმასაც ჩაუjoinებით რა. ა ღმერთმა რომ მოგწსა ეს ყველაფერი და მოგწსა ასე და გითხარ უიზრუნე, ხო? უნაიზრუნო ყველა ამ ადგილზე საზრუნავია ხო თფარვა მე მე ვასება საჭრლის მომნელებელი სისტემა და ამას მივხედავ და საყდერმა მოძრავებელი მკიדיה ვერ იქნება ჯამთელი საყდერმა მოძრავებელი ძალიან მაგარია მივხედავ ამ სისტემას მაგრამ რასაც მინდა იმას შევჭამ ან დავლევ და როგორც მინდა ესე ვიცხოვრებ არ იქნება ჯამთელი როგორი გენიალური ვარჯიშებიც არ უნდა გააკეთო ხო рогордс физикури философрис шен קובלה система თავი ყველა სისტემაზე თავისებურად უნა ზრუნავდე ცოტა ცოტა აი ხო გვაქვს სხვადასხვა სისტემების შეხულში არა ჯობია ცოტა וארજીში ცოტა קובה ცოტა זილი ცოტა ცხורების წესი აი ეს ცოტა ცოტა ჯობია უფრო მეტエפקטс მიიღ פיזיקונה ຈამთელობის თვალსაზრისით ვიдре холод варджиშების იმედ zero იყო აი აქაც კი ეგრე არის და როდესაც საუბარია უკვე ენერგეტიკაზე და გონებაზე, ხო, ეს ეს არის აი უديدესი რამა. უديدესი სპეროებია. ფიზიკური ჯანმრთელობა აი ამ ტოტალურად მარტო ჯანმრთელობას რაც ეხება, ხო, არის იქ ძალიან ცოტა ნაკილი რა. იმიტომ რომ უამრავი დაავადებებისა არის ფსიქოსომატური. პრაქტიკულად შეიძლება უნებარ შემი 80% დაავადებებისა და პრობლემებისა ეს არის ფსიქოსომატური. ეს არის პირდაპირ დაკავშირებული შენს გონებასთან, ფსიქიკასთან, ენერგეტიკასთან და ფიზიკური რაღაც პოზებით ვერ გახვალ ფონს. ამიტომ სანამ ახალი დაწყებული გვაქვს ეს აა კურსი, გაიქრეთ ეგ ილუზიები და თავიდანვე დაიწყეთ ეს ყველაფერი ადეკვატურად, ხო? იმდრო ხელა გეუნებით იმას рисი газ რაც ჩემთვის არავის არ უთხამს თავის დროზე რაც მე მე წავიკითხე და არ დავიჯერე მანამ სანამ ისერი არ წავიმძრuie გეუბნებით იმას რაც დანამდვილებით ვიცი როგორც აი რომ 100-ია ეს არ არის ის რომ აი იცი რა შეხედე და აი მე მე იყოს ანუ ეხლა ਉਹნა დაიწყო მე მხოლოდ იმას მივხვდები რომ შეიძლება დააგვიანე და დააგვიანებულის გამოსწორება უფრო რთულია ვიდრე რაც ასასრო პრევენციას gauts, ხო? ამიტომ მიხედეთ იქ მეორე კურსი, რაზეც არის საუბარი ყველაფერ იმას. ყველგან ცოტა-ცოტა დაბანდებული ყურადღება და ძალისხმევა საბოლოო ჯამში მოგცემს მეტ ეფექტს, ვიდრე რაღაც ერთში გადაშვება თავიდან ბოლომდე, ხო? ყველგან ესე არის, აი, სახელმწიფო სულ აიღუდა ეკონომიკაც სულ აიღუდა, ყველაფერი მუშაობს კარგად ماشي, როდესაც თითოეული კომპონენტი ამ ეკონომიკისა თუ პოლიტიკისა ხო არის რაღაცა თანაბრად მოხოდილი ვიდრე მაშინ რო ერთი მუშაობს და ამ ერთი რაღაცა სამინისტროს ან სფეროს ხარჯზე დგას მთელი ქვეყანა ხო ასე რომ ჩვენი შეხეულის პატარა სახელმწიფოა ამიტომ იქ დემოკრატია უნდა იყოს რა რაღაცა საყდერ მამოძრავებელი სისტემა არ უნდა გამოაცხადო რაღაცნაირად 엘იტარულად და ძალიან მნიშვნელოვნად და დანარჩენი 99% შენი რესურსები არ მოხმართეს, მაინცდამაინც ხერხემალს ან შპაკაცს. აი ეს თქვა მინდოდა. ეს ეს ყველაფერი უნდა გიქმნიდეს სწორ განწყობას. სწორი განწყობა, სწორი განზრახვა, ეს არის სწორიქმედება და ეს არის აა სასურველი შედეგი. იმიტომ რა ნუ ლაცა შედეგის მოლოდინები ხო გვაქვს? ამიტომაც დაიწყოთ ეს ყველაფერი. სწორად უნდა აგიქვა რაღაცა, როცა რაღაცა სწორად აგიქვა, სწორად მოქმედებ და იღებ სწორ შედეგებს, ანუ სწორ კარმას. შეკნოთ ესეთი სწორი კარმა, იყოს ეს კარმა ჯანმრთელი, ბედნიერი, თავისუფალი და ჰარმონიული. აი ესეთი მიზანია თქვენ კურსი. ეხლა რა ورჯიშებსაც განახებთ, ხო? აა შეგილეთ, კიდ და დილით, კიდ და საღამოთი ნებისმიერ დროს გამოიყენოთ, იმიტომ ესეც არის ჯდომარე. ეს ეს არის აი როგორ ძალიან კონტროლირებულ სიტუაციაში ვურთიერთობ შენ შეხოვნთან რა. იმედია რომ დილით შეიძლება ცალფეხზე ვერ დადგე, დილით შეიძლება რაღაც მკვეთრი მოძრაობები ვერ გააკეთო, აქ ზიხარ და ძალიან ჯიგრულად აკონტროლებ თითოულ ჟურანტელს. ასე რომ ესეც არის აბსოლუტურად უსაფრთხო არჯიშები. ძან უნდა მოინდომო, ძალიან შტერულად და ღორულად უნდა მიუდგე შენს ხეულს დესპოტურად, რომ რაიმე დაიზიანო. ასე რომ შეგელიან შვიდათ იყო ამხრი. დავიწყოთ როგო. აა დაჭდები ესე და აი ესე დადიხარ. დავიწყეთ უკვე. ნახე როგორ საждომით დადიხარ, ხო? როცა ესე დადიხარ, ცოტა ფეხი იწელება. წელი მუშაობს. вигаца шелва пресиц умушავებდეს менжбарцақи ხუნდება массажდება ексаждომი нерви წelistvisas karge menjbarцаqitvisas da ertgwari motelvaris es martivi versia mozdraopis tu ramea shegeli da upro aisetii tanistriali sheuhamo magra zato geobnebit amas meore etapse es tanistriali aris აა სასარგებლო იქნება მათთვის, ვიცაც ესე შეუlea გამართული ხერხემლით თავისუფლად ჯდომა, ხო? თუ ესეთი მოხრილი ზიხარდა, ეს ძლივდადი ხარ, ხო? აი ესე ტანიストრიალი არანაირად არ ექნება სასარგებლო. როცა სპირალურად იგრიხები, ხო? მნიშვნელოვანია რომ ხერხემალი ასე თუ ისე გამართული იყოს. რომorchები საჯდომის ცვეთას, ეს და ჯდები ნორმალურად ხალჩაზე და გადაქანდები, აკეთitik. აკაც ცდილობ რო ხერხემალი იყოს შეძლებს და გარად გამართული, არ არის აუცლებელი იდეალურად. და ნახე რას შვები. კუერძე გადამეტი გავბურცე ნეკნები. აი აკეთitik. რკალად გაივურცე ნეკნები. ხარს დაუკვირდი, ხარი მოდუნებული ადის ქურამდან. ხელის გამაგრებული არ მაქვს რობოტივით არ მოძრავობ, ხო? გადავიყარე მარცხნიდან, მარჯვნი. მართლა გადავიყარე ამ ხარი მოძუნებულია, ადისზევით მიაქვს, ბეჭი მიაქვს ლავიწი. ხრებიც ხੁਰდება. ამასობაში ფეხებითაც ასე თუ ისე გახურდა, წელიც ასე თუ ისე გამოფხიზლდა და იწقف ნენેલા წინ დახრას. აი ესე დაიხრები, წინ უკნიდან უკვე წინ ვაწვევი, წინ მივმართავ ძალისხმას, ხო? არ დაგავიწყდეს რა ყოლაფერი შენებურად ზომიერად, საკმარისად აი ესე, ესე, ესე ნენელა დაამშვიდებს აჯგონს. ხალებს შეიძლება თქვენ დატოვო, აი ესე უკნიდან წინ აწვევი. კი არ ვცდილობ, რომ უხლებს დაიდო თავად, არამედ თითქოს გინდა რომ קרდით გაემართო ფეხის თითებისკენ, ხო? აი ესე. შეგიძლიათ აჭიდო ხალიჩას. შეგიძლიათ ჩაჭიდო წინდებს. თუ გწელი შარვალი გაქვს, შარვალს თუ წვდები, ტერფებს. შეგიძლიათ გამოიყენო ისა და ისა აი ესეთი რაღაც. არა ესაუცილებლეს იყოს გამარი შეიძლება ეს იყოს ამისთვის გამოიყენო მაგალითად პირსახოცი თუ პირსახოცი გძერე ხელსახოცი გამოიყენო ხო რაღაცა გექნება სახში მსგავსი და აი ამას და იმ ახსורה ამას ჯობია აი ეს რომ მეტი გამართვის იმპულსი კონდეს ხერხemos ეს ნიშნავს ზურგის კუნთებისთვის ძალას ფეხებისთვის მაიც მოქნილობა არა საჭირო უარესად მოხრახო, ისედაც მოხრილი ხა. პირიქითაც ასეა, რომ გამართვის იმპულსი მეიღო. და ახალ სერიაზე გადავდივართ. დავიწყოთ მარჯვენა ფეხით, რაღაცები ნوارაგერეოთ. მარჯვენა ფეხით დავიწყოთ. ეს არის ჩემი მარჯვენა ფეხი. შენ შენი მარჯვენა ფეხი აიღე და აი ესე ნენლა ნენლა ვიწღებთ ფეხის შესძლას. ჯერ ვესაუბრებით მარჯვენა ფეხს. აი ეს ძალიან დინჯად აი ეს არ აწვევი და არ აყვინთავებ, ხო? აი ეს. ეგ იდენი ამო ძრავე. ხო? ჩავიდეს იქამდე საიდანდაც ჩავა, არ ალა უცები რომ დააწვე ხელით. იმენდრო აი ეს სახსარი მუხლი სახსარი, ხო? იქ არსებული წესები საკმაოდ ტრავობა საშშიში, ამიტომ ჯერ ნახე როგორ მოყვება ფეხი. მერე ნენელა ვაპარებ ამპლიტუდას. ცოტა ზევით ისევ ქვევით. ო პროზევით ისე ხვავით. ჩასuntutვა, ამოსuntutვა. ფეხი არ მიмак წინ, ფეხი ამა გზევით, ხო? შეიძლება შენი ფეხი ისე რაღაც ახარეს. კი ბატონო. შეიძლება ფეხი სადღაც აქჭერდება, კი ბატონო, იყოს. ხო? მაგრამ ამ ამას არ ვცდილობთ. აი, საბოლოოდ თითქოს გინდა რა ტერფი ერთის ისეთქით დაიદો აა შუბლზე ხო ან თავზე ტრინის ნაოჭზე აი ესეთი მიმართულება გაქვს მაგრამ არ არის აუცილებელი ამით იმის თქმა მინდა რომ ფეხი სადღაც ისე წინ არ მიგაქვს მე მეორე ეტაპი ფეხს რვა წევ მუხლს გადააწვევი უკან და ესე წრეზე დაატრიალებ აი ესე წრეზე ატრიალებ ფეხს მუხლს რო უკან გადააწვევი ხო terpi თითქოს მხრისკენ მოგავს თითქოს გინდა რომ terpi წევან თუ შუბლისკენ მიochondა ახლა თითქოს ვდილობ რო ტერფი დაიდო მარჯვენა მხარზე აი ესე ერთიც შემდეგ მარჯვენა ხელი მოიკიდე შიგნidan, აი ესე, გარდა და ჩაელია მოიყიდება, მაგრამ კომფორტის ამბავია, რა მოიყიდე შიგნidan. რა თუ გინდა გარდა მოიყიდე და როგორც მოგწონს. შიგნidan მოიყიდე, ფეხი წავიდა გვერდზე. მოვიდა. წავიდა, მოვიდა, ფეხის გამართვა არ არის აუცილებელი. საკმარის შეგძნებებამდე მიგყავს, ხო? აი შეიძლება დაიწყო ფეხის გაშლა და აქ იყოს საკმარის. საკმარის ნიშნავს საკმარის. შეხულს უსმინე. ვისაც შეიძლება ფეხს მართავთ ბოლომდე. მაგრამ ეს არ არის მიზანი ხო, რომ რაღაცა გაიმართოს, რაღაცა დაიგრიხოს, ამ ყველაფერს ვაკეთებთ შეგრძნებებიდან გამომდინარე. ოდესაც შეგრძნება არის საკმარისი, აი აქ უნდა იმყოფინო. და შემდეგ ვარჯიშს, ვეძახი შემდეგ მოძრაობას, ფეხის გასეირნებას. როგორც გამართება ფეხი იყოს ეგრ გამართული თურმეა ბოლომდე და აი ესე მეორე ხელი სადაც კიდეა იქ იყოს ხო შეიძლება ვიღაცას სჭიდება რომ ხელი უკან გადადოს საყრდენად და ისე ამოძრაოს ფეხი ვიღაცას ფეხი არემართება და ისე ამოძრავებს რამე არა სულ ფასოვნებისგან თან მოგაქამის გამო ხო როგორს გამოგივა დღეს ისე გააკეთე ერთადერთი შეცდომა ეს არის ტრამვის მიღება დანარჩენი ყველაფერი გააწყობს მე გადაიდე ფეხი ფეხზე ქუსლი იყოს მუხთან თქვა სკેલી ფეხები გაქვს ან დიდი მუცელი არ არის საჭირო ფეხის ფეხზე გადადება შეიძლება იყოს აქეთ ჩეულები მაგრამ თუ გაძლევს ხეულ ამის საშუალებას, გადააიდე ფეხი ფეხზე, ქუსლი მუხლთან. აი ესე ზევით არ მოწიო ხელი შეგეშლება, ქუსლი მუხლთან. შენ უნდა გამართო ხერხემალი, შემდეგ ხელ შემოხუიო ფეხს, აი ესე და შემოიგრიხე გვერდულად. ვიგრიხები და უკვირდი მარჯვნივ. ხო? ეს არის მარჯვენა ფეხი და იგრიხები მარჯვნივ. მარცხნივა არ. მარცხნივაც შეიძლება, მაგრამ ნუ მარჯვნივ ჯობია, რა. და უჩინარი ძალისხმევა. ის რაც არ ჩანს, მაგრამ შენ გზნო. იწელები ზევით მუდმივ რეჟიმში, იგრიხები გვერდულად და სუნთქავ ღrmად. რატომ არის ეს ყოლაფერი საჭირო? როცა ზევით იწელები, ხო, გამართვის იმპულსია, ხერხემალი მართლა უფრო იმართება. ხერხემლის მალებს მალების ერთმანეთზე დაწოლა, მცირდება он, если с херхемали гамртулия, холод машина, херхемли спиралури дагрехва около джамтелობისთვის ста сარგებლო. амето ми телевизевит, игрихеби гуардула და ამ ყოლაფეს რო აზრი კონდეს, сумკავ хрматთом шვიдат. და უკვიდი რა ხდება, უბრალოდ хрматთ сумთკით. როცა сумკავ хрматთ, მოძრავობს ნეკნები. ნეკნები ამოძრავებს херхемლის მალებს. და херхемлистვის ჯამ განსაღი ეფექტი პროიზდება. амалдроулат შემოგრეხი მდგომარეობაში ხორთული აღлмаცું თქვა. ანუ діафрагმა უფრო ვარჯიშობს, უფრო ძალისმიერადაც ძლიერდება діафрагმა. муцელი ხო შეჭმუჭნულია. муцэлშიც დაוקვირდი წნევა იზრდება, მცირდება. ეს ნიშნავს იმას, რომ შინაგანი ორგანოები მასაჟდება, пневმატური მასაჟი უკეთდება. მეტი რა უნაქნას ხო ერთი ვარჯიში არის ხო, მაგრამ ძან მერავ აღფრივს ასაკებს. მე რეკიდან გამოდიხარ და დაუკვირდი უკეთერფი რომ ხთანა ყოფილიყო ახლა, ტერფი ჩამოწიე, რა შეიძლება ხვევით. აი თითქოს გინდა ტერფი ჯიბესთან ჩაიდოს. აი შენსკენ შემოტრიალდები, ნახე, აქ თოიყო ტერფი, ჩამოგაქვს ხვევით, შეიძლება ის დაგვარეთ. ცდილობ რომ მუხლი იყოს მუხლის თავზე, მაგრამ თუ არ დადგა, ფეხი არის სადღაც აქ, აი ეს მეტი არშובה, ხო? იყოს აქ, გააცყუფს და ძალისმეობა უკვე მიმართეთ წინ წაღახოგეოვნებოდ ძალისმეობა უჩინ არის სპირალული ხო იწერები ზევით იგრეხები გვერდულად აゲოვნები ძალისმეობა მიმართეთ წინ არა მუხლისკენ არა ქვევით არამედ წინ აი ეს კერდი აი ეს ხო აი ეს خلები შეგილა როგორ გამოიყენო ერთი خلი თაცვებოდე ტერფს მეორე აქეთ აი ესე მიმართოთ ძალისმეობა წინ ან აგენ ესე იყოს ან ერთი خلი აკochondes მე ორი ხელის აყდენა თუ დაგჭირდება თუ არადა სადაც კიდე როგორც კიდე ისე. ანუ რაც გეუბნები რომ ხელები გეხმარება ძალისხმევის წინ მიმართვაში. მე შენ უბრალოდ გითხარი ფეხი როგორმე ჩამოკეცე აქეთ, როგორც მოვა, საამდე ჩავა და ძალისხმევა მიმართე წინ. დანარჩენი არაფერი აქ არ არის ესეთი კატეგორიული რა. დანარჩენი შენ თვითონ მოაგვარე. როგორც კიდე შენს ძალისხმევა ისები მართე ისე და ისე შეიძლება გამოიყენო რაღაცამ მსგავსი მოწყობილობა ხო შეიძლება საერთოდ არ დაიხარო წინ და აქ უბრალოდ ესე რომ გამართები ყველაფერი უკვე საკმარისად გეწელებოდეს კიდე უჩდებად ხომ ესეთი კითხვა რა უნდა მეწელებოდეს ეს მე უნდა მეწელებოდეს თუ ფეხი უნდა მეწელებოდეს ქვედა რაც გეწელება ზუსტად ის უნდა გეწელებოდეს. ხო, ვიღაცას უფრო ზედა ფეხი, ვიღაცას უფრო ქვედა ფეხი, ვიღაცას იქ წელთან უჭერს. რამდენიმე გოლი ვარჯიშობს ყოველთვის 1 day-იგი ვარჯიში. შეიძლება 1 day-იგი პოზაში ყოველას თავისი გაჭიროვა გამოუვლინდეს, ხო, ვიღაცას ის, ვიღაცას ეს. ولدაც ნноу ზუსტად იმას რაცაც უნდა გზნობდეს რა თქმა უნდა სისულელე იყო და რომ მეCTkა რომ აი ექუნა გზნობდე კონკრეტულად ამას თუ არ გზნობ ესე იგი შეცდომა ეს ხო იყო იმებ აბსურდი ხო და რასაც გზნობ სადაც გზნობ იმას უნდა გზნობდე ოღონდაც ხო გზნობ აქ არის ზედმეტი ცოტა უკან დაიხიე იყავი ნორმალურად მერე აქედან ხელებს გადადებ უკან ფეხს გამოიტან აქეთ და მე რა თავი და ნა ფეხი წጣ ახლოს იყოს შენთან ჩვენ ეს ფეხი და სახსარი ყველანაირად დავამუშავეთ ერთადერთი ბარძაყის ეს ძინა 4 თავაკუნთი არ დაგვემუშავებია ხო ამიტომ აი ესე წამოიწევი და უკვიდი აი აქედანვე წამოიწევი და ვემიზნებით ბარძაყის აგერამ ყუნთს აი ამას 4 თავაკუნთი კوادრიცეფსი და პახს ხელები სადაც გინდა ექიფოს ისევ როგორც ა ეს ფეხი აი ეს არის სამუშავო ფეხი ეს არის ყველაზე ძიმე ფეხი დანარჩენი აი ამ ძიმე ფეხის გარშემო დანარჩენი საყდენი წერტილები არის თავისუფლად მოძრავი და რა თქმა უნდა გადაწყვეტილებას იღებ კონტროლიდან კომფორტიდან სიმყარიდან გამომდინარე რაც უფრო მყარად და კომფორტულად მოახერხებ და დაემიძნები აი ამ ფეხს მithuketis და აკაც შეხედე ფაქტობრივად მე შენ გეუბნები რომ ვემიზნებით აგერ ამ კონს როგორც გინდა მეუდეგი ხო და შეხოცხო როფ ჩემსავით სამგანზომილება, შეგილა იმოძრაო წინ და უკან. შეგილა იმოძრაო ზევით ქვევით. შეგილა იმოძრაო აქეთ-იქით. ნებისმე რამე მოსინჯე და ნახე რა შეიძლება. შეგრძნებების, შესაძლებლობების დონეზე გაიცანი შეხული. ეს პოზაც, ისევე როგორც სხვა ყველა დანარჩენი, არის თემა შეხулთან სასაუბროთ. ხოე მაგათაცაა შეგილა ფეხის თითები აორჯიშა. მარცაპიც, பახიც, წელიც, مخਰੇビც. აი ესეთი ამბავია. მერე ჩამოხალდაждები და ობრუნე ფეხი-ფეხში და ეს ყველაფერი ახლა მეორე მხარეს მეორე ფეხით უნდა გავაკეთოთ. დაითრე მარცხენა ფეხს და დაიწყე ესეც ფრთხილად. რატო უნდა დაიწყო ესეც ფრთხილად? ჩვენ ყოველდღურ ცხოვრებაში свадское снаряд взиварт და વેყდნობით ფეხებს რა. ამიტომ აღმოაჩენო შეიძლება ერთი ფეხი იყოს უფრო მოქნილი, მეორე უფრო ძლიერი, მოკლედ სხვადასხვანაირი გაქვს ფეხები. სააღარავად. ერთ ნაკლებად ყველა ასე არის. ამიტომ იგიвес ნუ მოსთხო მარცხენას, რაც შეიძლება მარჯვენას. ან პირიქით. ნახე, აი ამ ესეთი салфеха ვარჯიშებს ეძახით ხო, салфеха серийებს. რაღაცა გავაკეთეთ ჩვენ ჯერ ერთი ფეხით, ახლა იგივეს ვაკეთებთ მეორე ფეხით და ნახე, რამდენად იდენტურია შენი მარცხენა და მარჯვენა ფეხი ერთმანეთთან მიმართებაში, ხო? ამიტომ იგივეს ნუ მოხოში, შეადარე ამ ვარჯიშების მეშოუბით. მერე ცოტა ზევით ისა ქვემოთ. ઉપર ზევით ქვავით. ნენელა შეაპარე amplituda ფრთხილად და ყურადღებით. არ დაგავიწყდეს, რომ ხეულთან ელოსნერი, მეგობრული ურთიერთობები უნდა და ამყარო. უნდა გენდობოდეს, უნდა შეეძლოს მასთან თანამშრომლობა. შენებური ამპლიტუდა, შენებური რითმი, მეთოდი. ეხლა წრეულად, აი ესე რა წევ ფეხს გადააწვე, მუხლს უკან, ტერფი მხრისკენ, მერე ისევ წრე. ეს წრე არ არის რაღაცნაირი იდეალური წრე, უბრალოდ წრეს გას პირობიტად ქვია წრიული ტრიალი. ეს არნიშნავს, რომ მაინცდა მაინც წრე უნდა იყოს, ხო? შეიძლება ეს იყოს რაღაცნაირი ა სასაცილო ოვალი. მაგრამ წრიული მოзраობა მაინც, ხო? და უკვირდი კიდევ რა? თითქოს ეს ყველაფერი ფეხის ვარჯიშებია. მაგრამ აი დაუკვირდი, წელი როგორი როგორ დაგეღალა უკვე, ხო? ალბათ შეიძლება ყოხელების დაგეღარა, მხარვეჭიც მუშაობს და წელიც ჩართულია, ტორსი ვარჯიშობს. ფეხი შეიძლება მოქნილობის მხრივ მუშაობს, მაგრამ ტორსი უკვე ძალიან სერად მუშაობს. ხელი მოიკიდა შიგრიდან, თுகინა გარეთ და ფეხი ganze. საკმარის შეგრძნებამდე. ჩა სუნთქვა აქ. ამასუნთქვა აქ. სწორი სუნთქვა ეს არის მოძრაობის თანადროული სუნთქვა. ყოველთვის სუნთქვა დამოკიდებულია მოძრაობაზე. თითქოს სუნთქვით ახმოვანებ მოძრაობას. რაც წარმოაკეთებდი მაგალთა ამ შემთხვევაში. გაშლა გამართვარი ჩასუნთქვა, მოხრშეკუმშვა არის ამოსუნთქვა. აღმავალი მოძრაობა არის ხოლმე ჩასუნთქვა, დაღმავალი მოძრაობა არის ხოლმე ამოსუნთქვა. ეს არის ძირითადი წესები სუნთქვასთან მიმართებაში. ეხა ფეხი გაასეინე. განზე ითולה barro ეს არის гашла, გაფართოება, ანუ სივრცეში აქ უფრო ფართოა, აქ უფრო ვიწროა, ხო? ამიტომ ეს არის ჩასუნთქვა. ეს არ არის ამოსუნთქვა. ვიდრე კი trai იყოს კანარამი დაშავდება, მაგრამ ინსტინქტულ დონეზე უნდა გამოიმუშაო რაღაც უნივერსალური წესები, რომ რომ დაიცقف მოძრაობას, რასაც არ უნდა აკეთებდე, ყოველდღურ ცხოვრებაში მოძრაობის თანოდროული სუნთქვა რო ეგრევე დაგეწყოს. როგორცა მოძრაობის თანოდროულად სუნთქავ, რასაც არ უნდა აკეთებდე, არიღლებ შემდეგ გადაიდე ფეხი ფეხზე, ქუსლი მოხტა. ჯერ პირველ რიგში ხარ ხმად დაიგრიხო ხო? ხერხემლის გამართვა ხო არის საჭირო რომ დაიგრიხები, მე რე ხერხემლის გამართვა რთული. ამიტომ პირველ რიგში გამართე ხერხემალი, კარგად მოიერგი აქ შეული და მე რე შემოიგრიხე. იწელები ზევით, იგრიხები გვერდულად, сумка აღმართ მშვიდეთ ესეთი უჩინარი спираლური მოძრავობა. რა უნდა იწოდე აქ ხელებთან დაკავშირებით, ხელები გვეხმარება აქაც, ისევე როგორც ყველგან სხვაგან, ძალისხმევის მიმართვაში. ხელები გეხმარება აქ იმაში, რომ შეგეძლოს ხერხემლის გამართვა ზევით გაწელვა, დაგრეხვა და ამ ყველაფერს საკონტროლობდეს სიტუაციურად. ეხა მე ხელებს როგორ ვიყენებ შეხედეთ. აი ეს ხელი მე მაქვს ფეხზე ესე შემოხვეული. შეიძლება გადაადო შეიძლება ხელი იყოს ესე, შეიძლება ხელი იყოს ესე, შეიძლება ხელი იყოს აგერაკ გაძურენილი და მეორე ხელი გეჭiros ესე, ხო? მაგრამ, აა, როგორც წესი ვიღაცა არ თულებს და გონია რომ რაღან გაართულა, უბრალოდ რაღაცასაკეთებს ან აზრიანს. ხშირადე, ხშირად ყველაზე უფრო მოსახერხებელი და მარტივი ვერსია არის ყველაზე უფრო ჯანსაღი და ადეკვატური. ჩემ შემთხვევაში ეს ვერსია არის როგორი. აი ესე ფეხის ფეხზე ესე შემოხვევა და არა ხელის გადადება. როცა ფეხზე შემოвихიე ხო მეორე ხელი რომც არ გამოვიყენო უკვე აი ეს ფეხი მაძლევს იმის საშუალებას რომ ხერხემალი გამართო. ამიტომ აი ამ ფეხზე ვარ ჩამოკიდებული რა. თუ მე ხელს და თან ნახე ასევეჭიდები ხოლმე შარვალს და ძალიან მყარად ვარ. თავარი ხო სიმყარე არის. სიმყარე მაძლევს აი ამ კონტროლის საშუალებას ფეხზე ვარ საკაიფად ჩამოკიდებული. მე რო ესე გადავადო ხელი ხო უკვე უკვე ფეხზე ਵღარა ვარ ჩამოკიდებული, უკვე ეს ხელი მჭirdება იმისთვის, რომ გავიწელო ზევით. აი ეს მომენტი რომ დაიჭირო შენც რა. შეიძლება სტანდარტული ვერსია არის ესეთი, რომ ხელი უნდა გამოვსტო და ესე უნდაкна და ესე უნდაкна და გავსი სისულელეები და აა ისა რა ქვია რა ქვია მაგას ქორეოგრაფია არ გჯერება ეს ქორეოგრაფია რაც არის ფუნქციონალური არის ისისულელე აი ესე შეგილა მოსინჯო თუ მოგეწონება თუ არადა შეგილა ქორეოგრაფითაც დაკავდა შემოეხხები და ძალიან საკაიფოდ დაიგრიხები უკანა ხელი ჯობია რომ ედაqx იყოს ცოტათი მოხრილი იმიტომ რომ გამართულ ხელს ვერ დადანიმდნენ ძალას როგორც მოხრილს რომ მოხრი დაqx ნახა რომ მეტი კუნთი ჩაგერთო და საკაიფოდ იგრიხები мере, კად მოიდან ფეხს გამოხალ პოზიდან ხო? ხელები სად მეუკან ფეხი არის შემოკეცილი და მე მიზნებਿਤ უკვე მარცხენა ფეხის წინა კუნთს. ხელები იქ სადაც გინდა ეს ფეხიც სადმე კომფორტულად დათქე. და შენ გითხარი რომ ჩაატარე მეთქი ექსპერიმენტები, ხო? მაგრამ მე მაგალთა და აქ ნახავრო ფეხი როგორ გამართო. მობილობა გაკლია რა სიმყარეს და გაკლებინებს აი ეს გამართ ამფეხის გამართვა შეიძლება რაღაც ნერ ლამაზი და ეფექტურად გამოჩნდეს მაგრამ ეს გამართული ფეხი ფაქტობრივად რაღაცა სიმყარეც რაღაცნა წელს კაკარგვინებს მაგრამ როცა მოხრილი გაქვს და სადმე ესე კომფორტულად გიდებს მეტი მანევრირების შესაძლებლობა გაქვს მეტი მანევრირების შესაძლებლობა ხო ნიშნავს იმას რომ გძნობ ზუსტად იმას დას გინდა რომ გწნობდე არ იტანჯები აი ეს მომორჩები თამაშ და ექსპერიმენტებს ჩამოხვალ და upperBounde ფეხი ფეხს და გამგზავრე წ ინტერფებისკენ ეხავშებით რას? ბიჭებო თქვენი ჩვენ ფეხისთვის და მენჯბარძაყისში ჯერ ერთი ფეხი მეორე ფეხი. ეხლა ორივე ფეხისთვის ვაკეთებთ. იგივე სახსრებს იგივე კონთებს და მიზნებਿਤ, თochondაც ასნეთ აი ამ სტანდარტული გარჯიშებით. აი ესეთი პიძგები ცენტრისკენ. ეჩთენს როაც უფრო გიჭერს ძინდახრა. აქ უფრო მეტისებცე უნდა იყოს. თურმეა ფეხებს გაწევ უფრო წინ. რო უფრო მარტივი იყოს ძინდახრა, არ არის ფეხების ძალიან შენსკენ შემოწევას საჭირო. წელი უნდა მოიხაროს მიუშხი. გვაწყობთ როეს ამოიбурცოს მით უმეტეს გოგოების შემთხვევაში წელი განგაც შევარდнили, საჟდომი gabzeqili, მე ეს ყველაფერი წელზე დაკუთხვა არის ზემეი, ხო? ამიტომ აი ეს წელის მოსახრელი ვარძი, წელისა და არაბეჭების წელის მოსახრელი ვარძი შეგ არის სასარგებლო მткиვილის დატოლის მოსახსნელად წელიდან. ამის შემდეგ ჩაჭოჭდები ქოვით მუხთან შექმნი 90° აი ეს კენტინაზე გავაკეთეთ რა. ესე შემოგრეხები აქეთ-იქით, ხო? ეხლა გავაკეთოთ ესეთი რაღაც. იდაყვებით შიგნ ხელები ნახეთ წუებზმე კიდე, იდაყვებით შიგნიდან გარეთ გადააწეკი მუხლებს, გამოიზნيكي ხერხემალში. თითქოს მუცლით მილიხა რა გენამ სირცისკენ. ანუ უკვე ზალისმერობა უნდა შეინიშნებოდეს ამ პოზაში, ხო? კენტინაზე მე თქვენ გითხარით რომ სხვადასხვა სისტემებს, სხვადასხვა ნერვი ზალისმევით უნდა მიწვდეთ. რაღაცას მოდულებით, რაღაცას ბალისტიკურად და ინერციით და სადღაც ძალისმიერად. აი აქ ძალისმიერობა შეინიშნება უკვე, ხო? თან ამ ძალისმიერობას აი თანს უკვე ფეხები და მენჯბარძაყი, იმიტომ რომ საკმაოდ დახურებული და დამუშავებულია ყველა ממარტულებით. შეგვიძლია ესე გამოვშტოציნი დაリ დაყობი, აი ესეთი რაღაც გააკეთო. აი ამასაკი არ ვეკაჩებით. ეს. არამედ აი ამასაკეთე, აი. აი ესე მე ტი გამართვის იმპულსი რო ქონდეს. გადაყვები წინიდან. გადაყვებით აკეთებ ამას და არა ხელაფით. აი ესეთი რაღაც. ან აი ესეთი რაღაც. ამის შემდეგ ეხლა ხომ მენეჯბარძახსო მიზნები შეხედე, წეღან რაღაც ვარდიშების დროს ჩვენ ტერფი მიქონდა შუბლისკე. ამასაც აქვს თავისი ანალოგი. ეს შუბლისკე რო მე გაქვს ტერფი, აქ ხო იგრძნობა რა? აქ იგრძნობა დატვირთვა, აი სადღაც აკ და აი ახ თუ მენჯბარძაყზე იყო დატურთვა, როცა მუხთან არის 90° აი ესე დაიხრები, ჩაჩოჭდები ქოვით მუხთან 90° დააყენებ და უკვე გადმოდატურთვა აგრამ კონთებსე. კარგად მოირგებს ხელს, ყველაფერს ჩაისვავ, ჩაი, მასაჟებ თუ საჭიროა და თითქოს დაძინება საბია. ხელებს დაყდენთ იქ და ისე როგორც გინდათ, ეს წესით მომაგხსოვდეთ და დუნდებ მოدون ყველაფერი მენჯბარძაყე ძაილი მთელი ხერხემლის სერია უცილებლად თითქოს დრეფან პოზაში და როგორც დაძინებისას სანამ მოლაზო უფრო კომფორტულ მოსახერხებელ პოზაში ხო ახაც ეგრე მანამდე ვერ მოდუნდები გემრიელად სანამ კომფორტულად არ მოირგებ შეხულს ახეროვნების მერ დროს, ნებისმიერი დეტალი შეცვალე. რაღაცები მოსინჯე, შეულე მოიგე კომფორტულად. და მარსლო გაბრიელა და ხრმათ მოდუნდი. მეტიკრავიტაცია ნაკლები ძალისხმევა. სამთხალ ხრმატამ 700 სიამოვნებით ა ნიშნავთ. ამოდი ხარ პოზიდან წამოკრიფე ფეხები. ეხლა ਵੇਂიზნებით ბარძაყებს დაパხებს. წევანა ეს ვარჯიშები რო გავაკეთეთ წალი ფეხით, ხო? ახლა ორ. ეხლა ამას ვაკეთებთ უკვე ორივე ფეხით. ტერფები შეტყუპებია, ორივე მუხლი გავუშვით წინ. და ახაც მანევრირებ ხელები, სადაც გინდა. თუ მუხლებს დადება გინდა, დადებ მუხლებს თუ არ გაგსაკმარისი შეგვზნემა, მერე მენჯის მიაწები წინ. შეიძლება მუხლებს ვერდებდე, მენჯი ზევით აწიო. ერთი სიტყვით ახაც მანევრირებ. ხო, ცოტა რაღაცა ფეხის თითებისთვის გააკეთე, ცოტა რაღაცა ბარძაყებისთვის, ცოტა რაღაც პახებისთვის, ეს ამობურცულობა რო, ჩაბურცულობა რო, ცოტა ამოიწიოს ეს, გაიწელოს. და რაც ხრებისთვისაც. ესრე იო აკედა და ჯედები გავაკეთოთ ნავის პოზა 88% სიღრმე სადა ритმშიიც ნავის პოზა მოდი ნავის პოზიციაში ახლონათესავი გავაკეთოთ ماشي ნავის პოზა ხო კონდა ცენაზე ეხლაちょっと გვერდامي გავაკეთოთ და ჯექი კარგად გემრიელად მოიხარე გადადი უკან და წელი უნდა დაიდეს წელი რო დაიდება წამოწევ ფეხებს ყოველფერი დანარჩენი ჰაერში კაკაეული მარტო წელი დევს მეytalevi pekhis titebiske. Shegile pekhen mokhara, to gijers. Shegile gamarto. Arare sautshebadi ro pekhabs sheakhlo khel. Taore gaitselo miske da suntkoa. Ano tsilopros tsrapa da bolonde aavso pildobi. დაწვე ფეხები იატაკზე დადგი და უკwirდი იატაკზე ხალიჩის სიგანეზე ხალიჩაზე და ხალიჩის სიგანეზე არა იატაკზე და ხალიჩის სიგანეზე და მუხლები აქედან აი ესე განზე გადაიქnie ფეხები შენსკენ მოწეული აი ესე არის რთული ჩაწეული წინ არის მარტივი ახაც რა თქმა უნდა ფსონი იდება არ მომწონს ეს გამოთქმა რატო ვიყედა ფსონი იდება ზომიერებაზე ყოვთის ზომიერება ზომიერი არჩევანი გააკეთე კომფორტული და იქ გააკეთე ბიძგები. ბიძგი შეიძლება იყოს ესეთი ცირი ამპლიტუდის ან აი ესეთი. შეხედე ამის წინ ჩვენ გავაკეთეთ ფეხის თებისკეროი წელებოდი სვარჯიში, ხო? ამის წინა ვარჯიში იყო. ა ზალის მერი და იყო პრესისთვის. ეხლა სანამ მენჯბარ ძახსა ესე არ bilep პრესმა დაისვენა. ეხლა ისევ ზალის მერი ვარჯიშნა გავაკეთოთ პრესის. მეორე ისევ მენჯბარ ძახნისთვის და აი ეს ერთ მანეჯი ვანაცვლებთ რა. სანამ ერთი რაღაცა მეორისგან გასვენებს ამ დროს ხوار ამას ავარჯიშებ. ეხლა ხელები გადაწია უკან ესე და წამოკრიფა ფეხები და უკვირდი რა წელს წელი აგორდა ჩამოკორთა ეს წელი აიწია დაეშვა ფეხები როგორ სხვადასხვანაირად ხო რა თქმა უნდა გამოצდილება ხო უნდა მიიღო ექსპერიმენტები ხო უნდა ჩაატარო სადღაც მოსინჯე აი ესეთი შეკუთვებული ფეხები სადღაც გამართული ფეხი სადაც განზე გადაშლილი სადღაც განზე გადაშლილი და მოხრილი ან კიდე უფრო მოხრილი და ასე შემდეგ ან წელს უფრო მეტად წამოწევა. Сатღაც გამოიყენებ მე ინერცია, સатღაც გააკეთებ უფრო ძალისმირად. თქვათ ვერანაირად, ვერაგაკ წელს ზევით, ხო? აი. ავეჯი გამოდებ ხელებს და როცა ხელები გაავეჟე გამოდებული, არის უკვე ძალიან მარტივი ამ სიტუაციის გაკონტროლება. ხო? ეს ერთი ათად აა გიმარტივებს საქმეს. თავიდან ბოლო-ბოლო რაღაც დამხმარის საშუალება გქონდეს ხო იქ. აუშს გამოზდებ ხელებს და ისე გააკეთებ. ყველაზე უფრო რთული არის აქ ალბათ მოხრილი ფეხი. აი ესე რა. კერდისკენ წავიდეს მუხლები. აი ეს ვერსია. აქ ინერციას ვეღარ იყენებ აი ნახე გვერდიდან. და იძულებული ხარ ეს ყველაფერი გააკეთო უშუალოდ პრესის ხარჯზე. ეს პრესისთვისაც გასარგებლო როგორ შეიძლება პრესის მარჯვჭი. წელისთვისაც სასარგებლოა. შეატყופროთ წელზე კსიამონებს, ხო? თუ ეხლა არა, მეერექს. მე მე დაგეთყობა. და ყველა ესეთი პრესის ვარჯიში, რასაც იოგაში თქვენ ნახავთ, არ არის უბრალოდ პრესის ვარჯიში, ამავდროულად ეს არის კიდე რაღაცას რო ავარჯიშებს რა. ეს მაგალითად შინაგან ორგანოებსაც ამასაჟებს. თქო დავიღალეთ, ვისვენებთ როგორც დარხებს შეატკუპებ მუხლებს იქნევ განზე ინერციულად აი ეს ამასა ბში პრესიისმენებს შეხედე არავინ არ არის ხო ესე მოცლილი რომ ყველა ვარჯიშის მერე სადაც დაიღლება რომ ჩამოждეს და დაისვენოს გვინდა რო რაღაც მოკლე დროში მაქსიმალური სარგებელი მიიღო შაბედნიეროთ შეიძლება თუ ჭკვიანურად არის ვარჯიშები დალაგებული. ყველა ფერი ეს სერიები ისე დაალაგო რომ ფეხის ხეული გავარჯიშო, მაგალითად ნახევარ საათში. ნახე, ჩვენ ვავარჯიშებდით პრესს და პრესი სანამ ისვენებს ვაკეთებთ რაღაცას მენჯბარძაყისთვის. წყვილი უბრალოდ არაგდიხარ და არ ოხრავ არ ხნეში და არ ისვენებ, ხო? სუ პროცესში ხარ. იმიტომ როისვენებს შეიძლება იქ რაღაც მობილურში ჩაიხედო, გონება გაგეკცეს და დაისვენო კი არა და რაღაცამ წაგიღოს, საერთოდ დაკარგო ვარჯიშის განწყობა. აქ ეგეთი რაღაც არ ხდება. აქ სუ პროცესში ხარ ჩართული. სანამ რაღაც ისვენებს, რაღაც ვარჯიშობს. მე ის რაც ვარჯიშობდა უკვე ის ისვენებს და ისევ სხვა რაღაცა ვარჯიშობს. აი ესეთი პრინციპი არის. ეხა teh biga ჩერე და ზედაფეზე როგორც წეغان წელი ადიო დარკალათეშვებოდა ახლა ზედატანე წამოიწია და ეშვი ფეხები შენსკენამოწეული რთულდება თუ წინ გაწევ ფეხებს მარტივდება და იმ ხელამპლიტუდა რო აი ესე წამოიწია და ჭიპი დაინახო არის სრულიად საკმარისი და რა თქმა უნდა შეიძლება რომ წამოიწია უფრო მეტიც თუ შეიძლება وين დაგიშალა ხო маграм ткма minda imis, ru arari sautsilebeli. Shegizlia espresso smardzhi shi gaaket'o or etapate. Pirveli etapi, sadats ese bolumde amodihar, kogots ekhlame amas ganakher da drois meore nakhevari gaaket'o upro strafat, upro inerciulat da mtsire amplitudit. Ai kogots akhla galaket', nakhe? და ხლები თავკში. აი ეს. თავკში ხლები და სანა პრესი ისვენებს. ბავორი შეткиს შემოწევთავს და ქისერს წელავ. ქისერს წელავ ისე როგორც ქისერს გურჩანი. სიამოვნებით საინტერესო ყდა ცხონაერად მორბილა კისერი გაიცანი კისერი შეისწავლე აი ვარჯიში და ეხლა ამას რა წმოყובה ეს ორი ვარჯიში არის კისრისთვის ძალიან ძალიან სასარგებლო თუ რაიმე პრობლემა გაქვთ თავში სიცხლის მიმოქმცევისა ან კისრის მალებთან დაკავშირებული აი სორი ვარჯიში არის სათქნა გინდა თიაქარი კონდეს რაც გინდა ის კონდეს თუ ისერგი შეშდება ხომ ახშიrat ეს ორი ვარჯიში ეს ერთი თაბს რო ახანავები აქეთიკი და მეორე ეხლა დადე თავი გადააკოٹریალი აქეთიკით და ნენელა თავით უფრო და უფრო მეტად ჩააწექი ხია და გაახსოვდეს რომ უფრო მეტად გაწები თავითი აქეთს უფრო ნე გად უნდა მოძრაო упрометად чаაწეკი იმას არნიშნავს, რომ фанатиზმის გარშე რა. უფრო მეტად ნიშნავს just უფრო მეტად. და არა მაქსიმუმი, არა ბოლომდე და რაღაც ეგეთი შეძახილები. გამარჯვებამდე და ასე შემდეგ. ზომიერ კომფორტულ შეძენებამდე. აი ეს यो ए सोरी वारजुशी किसरिसिस არის ძალიან ძალიან სასარგებლო. შეიძლება სასიამონოც სასიამონო არ არის დასაჭიში, მაგრამ მე ასეთიც გახდება, ხო, სასიამონოს გახდება. აა ეხლა ამ ეტაპზე ყველა ფერი ზოგადად არ არის აუცილებელი, რომ იყოს სასიამონო რა. ზოგიერთ რამ არის სასარგებლო და მაგიტო ვაკეთებთ. ხო, ზოგიერთი თუნდაც ამალიან რაღაცანაყენი არა დაゲმრიელი, მაგრამ سواვთ, იმიტომ რომ არის სასარგებლო, როგორც ეგრეა. ხო, თავიდან arges-ი ამონება. განძანсарების პერიოდში ყველა ფელი arges-ი ამონებ, მაგრამ გახსოვდეს, თუ რამის ვაკეთებთ, ვაკეთებთ. ბავშვებს გასაპრანჭат არშები. ძამოწიე ფეხები, ხელებს ნახე, საიდან ვიკიდავთ ისოპრესიის ვარჯიშია. აი ესე წამოწე წელი, წამოწე პეჭები, ცხვირი თვალებით წადი მუხლებისკენ. მეરે დამრგვალდე ესე, ხელებს შეუშუ შეინარჩუნე სიმრგვალე, პრესის ხარჯზე და სუნთქვა. ფეხებს ხელების საყრდენად და გადაიქნია მუხლები აქეთ-იქით. ეხლა ვემიზნებით წელს. ეს ვარჯიში წელსთვის არის. ძალიან, ძალიან სასარგებლო. რომანდად საკუნაუს მინოარატვინს არ ამეთ წელს, ხეულს რომ ზემ მეტი არ მოგივიდეს. მზერა ფეხის საპირისპიროდ. ფეხი სწხვავგან, მზერა სწხვავგან. ფეხი იქ და ისე როგორც ესე ამონება წელს. რა თქმა უნდა ექსპერიმენტები მოსულა. ახლა ყურადღება მიაქციე რას. ერთი ფეხი დევს და მეორე მიდის. ხო? ფეხი როცა დევს, გაქვს კონტროლის საშუალება, სიმყარე. აძლიერი ხარ აქ. და ფეხები როცა ჰაერში გაქვს, ხო? წელი და წელი გაქვს араჯანსაღი, წელს ადგება ზალა. ზალა ანუ ცივი გაგებით ზალა რა. იქ სადაც აა წელი არის დაზიანებული. ერთი ფეხიდებს, მეორე წავიდა. წელი რომც არ კონდეს დაზიანებული, რატომ უნდა დაზიანო, ხო? სულერური იქნებებით. ფეხიდებს მეორე წან მიდის. ეს არის ყველაზე ესე კარგი ვერსია. შეიძლება ჯამთელი წელი კონდეს, Skype-ის კონდეს, მაგრამ რაღაც ეს ორივე ფეხის ესე გადაკნება, არნიშნავს, რომ უფრო კარგია ხერხემლისთვის. არანაირად. Всё, эсрэ. ახლა შეგვიძლია ეგრევე ხელები ფეხები განზე გაშალო გაუშვა. გადადივართ რელაქსაციურ რეჟიმზე. გავაკეთოთ რააცთი თვარჯიში, რომელიც დაგეხმარება დამშვიდებაში, გონებრივად, ხეულებრივად, დაგეხმარება რელაქსაციურ რეჟიმზე გადართვაში. სწთი, თვარჯიშები ზოგადად არის ერთგვარი ბუფერული ზონა რეჟიმიდან რეჟიმზე გადასართვაላት, რა. ფიზიკური ვარჯიშებიდან რელაქსაციურ ვარჯიშებს כן ან სიტყვაზე სამსახურიდან მოხვიდე ეგრევე მედიტაციურ ტექნიკაზე აღგანდები ხარ ჯერაკეთ რაღაცას უნდა გქით ვარჯიში როცა და დაწყნარდე დამშვიდე მოხვიდე აქ და ახლა და მეერე იყეფ უკვე მედიტაციურ ტექნიკას ხო ახაც იგივე არის რა ვარჯიშიდან ის რაღაც ახალ ეტაპზე გადასხდოდი ახ გამოიყენებ სუნთქვის ტექნიკას და ძალიან მარტივი იქნება რელაქსაცია ეხლა ტრადიციული მოწოდებები რელაქსაციის წინ. თუ საჭიროა ფისები, თუ საჭიროა ჩაიცმე, lets გადაიფარებ, ჩამოაბნელებ, შე익მნი ესეთ გარემოს, რელაქსაციო გარემოს, ოჯახის წევრებს ეთქვიrot, თუმცა იუნი ხელ არ შეგიშალოთ, მობილურს. ასეთ ხმა უნდა გამოვრთო. შე익მნა პუდრო გარემო და აა გალაკეთოთ დაუწყოთ უკვე თეთრი ვარდში. თქვენ შეგიძლიათ ეს ყველაფერი დაასტოპოთ. რა თქმა უნდა და დააპაუზოთ უბრალოდ და ერთი დაიგივე რაღაც თქვი დააპაუზოთ საქმე მოითხოვ და მერე ჩართოთ ა პრობლემა მე ეხლავე გავაგზავნებ თქვენ რომ დინს არანაირი აზრი არ აქვს ტექნოლოგიების წალობით აა სუნთქვითი ვარჯიში უნდა გავაკეთოთ სუნთქვითი ვარჯიში რომელიცაც ეფექტი აქვს და მამშვიდებელი ხო სხვადასხვა ეფექტი აქვს ადასღოს თუმკით ვარჯიშს ამას ეკრება დაამშვიდებელი ეფექტი. ეს არის მუცლის მერის სუნთქვა. როდესაც ეს მუცლის მერის სუნთქვა არის, ერთგვარი ტრიგერი, ერთგვარი ა რაკულას ეძახიან, ბერკეტი, ერთგვარი ღილაკი რეჟიმიდან რეჟიმზე გადასართველი, ხო? რომელიც იმპულს აძლევს თელშენს ორგანიზმსა ფსიქიკას რო შвидობა ქვეყნად შეგვიძლია დაისვენო, დაიძინო, ხო? იმიტომ რომ არის რაღაცა სუნთქვის სიღრმეები, რიტმები და ხასიათები, რომელიც პერიკით დაგძაბავს. ან რაღაცა გაგამხიარულებს, რაღაც სხვა და სხვა რიტმები, სხვა და სხვა ემოციarctan არის დაკავშირებული. უcountless მერი სუნთქვა არის ეგეთი. შვიდი წნარი მდგომარეობის შესაძერია. წვები და უკეთესად რომ შეიგრძნო ეს უcountless მეერობა, შეგიძლიათ ვარიც უcountless სუნთქვა રાખીლია. ერთი ხელი რომელიმე რომელიც გინდა ის და იდო ერთი ხელი მკერძე მეორე ხელი დაიდო მუცელზე. პერთი ხელით მკერძე რომელიც გიდებს აკონტროლებ იმას რომ კერდი იყოს უძრავი. და მუცელზე რომელიც გიდებს იმ ხელით აკონტროლებ იმას რომ სუნთქვისას ხოლოდ მუცელი მოძრაობდეს. აი ეს გამოიყურება გვერდულად დაწვები, აი დაახლოებით ასე. ჩასუნთქავ კეთილი აღება შეიძლება სამოსთკით, ბოლომდე დაცალე ფილტკები და ჩასუნთქვა მუცილი ავიდა ზევით. ამავისთკა და ვიწღებ ჩასუნთყას. მუცილი და გასაგებია რაც ხდება. შეგვიძლია მკერდიდან აიღო ხელი და მუცელზე გადას ორივე. შეგძლებ ხელები, საერთოდ მოაშორო მუცელს તો კიდევ უფრო გასაგებია მუცლის მკვარ როგორ ხდება. ჩასმું თან მუცელზევით. აა მას თქვა კაერით. კენ განა ძემუცლიცო თქვა და მე რაღაცებს მოგიყვები ამ ტექნიკასთან დაკავშირებით, ხო? თვალები დახუჭულია, განა ძემუცლიცო თქვა თან შეгадаში შეгадаში კი არა და მისმინე. თვალები დახუჭულია, ყურადღება არის მუცელში. მუცელში ემოციური თვალსაზრისით არის ჩვენი საფთხოება. სხვა რაღაცები არის სხვაგან. ემოციური თვალსაზრისით, ხო? ალაფე რაც არის დაკავშირებული უსაფრთხოებასთან დაცულობასთან სიმშვიდესთან დაკავშირებული არის უცელში ხო მაძღარი ხარ შვიდათ ხარ აა გამრავლების ფუნქცია מצוקშია შვიდათ ხარ პირველი ჩაკრა амბიციები, წარმატება, ეგეთი რაღაც מצוקში გაქვს შვიდათ ხარ ამ ყველა ფერი სიმშვიდესთან დაკავშირებით არის მუცელში. თქვენი ყურადღება ამ შემთხვევაში არის მუცელში, სუნთქავ მუცლით. კიდევ ერთი დეტალი, რაც უნდა გესმოდეთ, რომ სადაც არის თქვენი ყურადღება, იქ გროვდება თქვენი ენერგიაც. ასე რომ, აქ შემთხვევაში შენ არ მხოლოდ იდე პარამე დამშვიდეში შეხოულს აძლევ რა დამშვიდების იმპულსს, არამედ ам ам იმპულში ам სიმშიდეში აბანდებ ენერგიას აბანდებ შენ ყურადღებას ხო ამიტომ უცელშივე გაქვს chip-ის გარშემო გაქვს ეს ყურადღება ხო chip-lari da chip არის დაკავშირებული ჩვენთან ისეთ პერიოდთან რომელიც ასოცირდება აბსოლუტური დაცულობასთან და უზრუნველობასთან როდესაც ყოველფერე მზამზარეული გქონდა დედის უცელში ვიყავით იქ თბილად, არც gravitatsiya გვაწუხებდა, არც ჭამაზე ფიქრობით რამეს, არც. ყველაფერი მზამზარეულად მოდიოდა იქ რა. ხო და აა ეს муцлицум თქვა, შედევს ა ეს ღრმა ინსტინქტური ფსიქოლოგიური მექანიზმებიც. გოგოვისთვის შეიძლება ცოტათი გაუგებარი იყოს ეს მომენტი, რომ ჩასું თქვა და муцელი ზევით რატوادის ამას უნდა მომწელი ქვევით რატო ჩადის, იმიტომ რომ თქვენ შეიძლება პირიქით გამოგივიდეთ, იმიტომ რომ ძირითადად გოგოების უკერეთ. ობიექტებისთვის ეს ეგრევე გასაგები იქნება, მაგრამ გოგოებს დასამუღამებელი გაქვთ ეს მომენტი, ამიტომ თუ არ გამოგივიდათ ამჯერად, აპრაქტიკეთ, აპრაქტიკეთ. დღე სხვაზე, გმაზე, ძილის წინ, როცა გაგახსენდება მანქინის, დგომისა, ჩდომისა სხვადასხვა დროს და აუცილებად გამოგივიდეთ. ахлаве пърველივეჯერზე თუ არ გამოგივიდა და ბევრი ეცადე ხო არ გამოგივია მაინც ცოტა ძრო უნდა ხოლმე ხო აი მაგალითად დაიძინ ეცადე დაიძინე გაიღვიძე და შეიძლება გ딜იტი გამოგივიდეს შეიძლება ახლა თუ არ გამოგივიდა და ბევრი ეცადე არ გამოგივიდეს მაინცაც არც არ უნდა ბევრი ეცადო გასაგები იყოს ინსტრუქციულად მაგრამ უბრალოდ ხეულმა ვერ გააკეთოს ეს ხეული არ დაგემორჩილოს ანუ ამ სიგნალები, ეს იმპულსები უკვე მიღებული აქვს ხეულს. და დაიძინებ და გაიღვიძებ, ნახავ რომ ხეული უკვე მზatari არის გასაკეთებლად. ასე რომ თუ ახლა არ გამოგივა შენ მაგაზე არი დარდსა. და ახლობით ხუთი წუთი უთლის მე ისუნთქო და უკვე შეატყობ რა, დაწყნარებული, დამშვიდებული და მზად ხარ ფიზიკურად, ემოციურად, ველანაირად მზად ხარ რელაქსაციისთვის. და გადადიხარ უკვე არაფრის კეთების რეჟიმზე. ხო? უკვე მხოლოდ მხოლოდ უკვე არის ბუნებრივი და წეღან მე თქვენ გითხარით დასაწყიში რომ სანამ ჩვენ რაღაცა ਖმედებას واخორციელებთ, მანამდე გვაქვს რაღაცა განзраხვა და განწყობა და სურვილი და მოლოდინი და ასე შემდეგ. ახლა რელაქსაციური რეჟიმი არის, როგორი რეჟიმი? როდესაც არაფერი არ დაგვს ეს არც რაღაცა შეདეგზე ფიქროფ. აი ხო ვიცით რომ რელაქსაციას ვაკეთებთ, მაგრამ აი კი არ ვაკეთებთ რელაქსაციას, არაფერს არ ვაკეთებთ. და რელაქსაცია თვითონ ხდება. ზუსტად მაშინ ხდება რელაქსაცია, როდესაც არანაირი განзра ხო, არანაირი განწყობა, არანაირი სურვილი, არანაირი მოლოდინი, არანაირი მისწრაფება შეདეგისკენ არ გვაქვს. რელაქსაციული მდგომარეობა დადგება მაშინ, როდესაც შენ ხარ абсолютно мартиват чуეულები აი ეს უბრალოდ უბრალოდ ხარ თუ თან როგორ ხარ იცი? გარდა იმისა, რომ არაფერს წდილობ და არაფერს არელი არც ყური უნდა მოიყრო. რაღაცები არ უნდა გააქტიურო რაღაცები არ უნდა დაახშო, არა. ყველაფერი იგრძნობა, ყველაფერი გესმის ულიცემთ თკმელები მუშაობს, კუჭი მუშაობს, ტვინი ბოდავს, მაგრამ შენ აი არაფერი არ გაინტერესებს. აი ყველა ფერზე უუნები შენს қарშემო. რა ეს რისკენაც ყურადღება მიდის? რო აი მე მე ეხლა არა, ეხლა მაცალე. აი თითქოს ეს შენი ყურადღება არის პატარა цуგარა, რომელსაც ეუნები რომ ფუ, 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 ნუი, ნუი და წი, ნუ მიდი ხარ იქ, ნუ ਸੁნავ ამ რო განები თავი. და ახლა არა. განები თავი რა ან თვითონს ბავშვია და ბავშვ ქონებო რომ მოდი ეს ვკunat, მოდი ისვითამაშოთ, ეს რა არის? ამაზე ვილაპარაკოთ და ეეუნები რომ აი ცოტა ხანი მაცალე დედიკო, მამიკო, ცოტა ხანი მაცალე და მეერე ვკunat, ხო? ეხლა უნდა იყოს აბსოლუტურად აღსნერად ისეთი. უფუნქციო, გამჭირვალე, უზრუნველი, უბრალოდ წევხარ და ნებივრო. და როგორც იცით, შეიძლება ინებივროთ, იندهხას სა და მის ყველაფერი ქსიამონებს, ხო? მე რო დავასრულებ საუბარს, დაგემშვიდობები და თქვენ შეგიძლიათ განაგზოთ ხოლმე ნებიურობა იმდე ხანს, რამდენ ხანსაც გინდათ. და როცა იცით, რომ იქ ბოლოსი გUART რაღაცა თუმკვეტი ვარდიში და მე რომელები მე რელაქსაციური ტექნიკა. აა შეგიძლიათ ჩართოთ ხოლმე თქვენთვის აა სასიამოვნო მუსიკა, წყნარი მუსიკა და იმ მუსიკის ფონზე და ისმინოთ. kreisatu sur la siqo shevkhtebi kval idive dros meditatsiyu meditatsiuri jgupshi meditatsiuri temis garshava vizrunot energetikazda gonebazda da quala arseba quala samqaroshi ipos bedniyeri da tavisupali da quala arseba quala samqaroshi ipos bedniyeri da tavisupali da quala arseba quala samqaroshi ipos bedniyeri da tavisupali შეგერგოთ გაამოთ, ditkhans gakvot. მადლობა.